ჩვენ უხმობთ საფრანგეთს, ხოლოდ მას ძალუც მისი მტკიცე ურყევინებით განაიარაღოს ვერსალის რეგულარული არმია. მოგიწოდებთ, რომ შემოუერთდეთ ჩვენი ამბოხის სიკეთეებს და სოლიდარობა გამოუცხადოთ ჩვენ ძალისხმევას. ვიყავით ჩვენი მოკავშირეები იმ ბრძოლაში, რომელიც ან კომუნის იდეის ტრიუმფით, ან ნანგრევებში აღმოჩენილი პარიზით დასრულდება. რაც შეგვეხება ჩვენ, პარიზის მოქალაქეებს. ჩვენი მისია, რომ აღვასრულოთ ჩვენი თანამედროვე რევოლუცია, რომელიც ყველაზე ფართო და ნაყოფიერია, რაც ისტორიას ახსოვს. ჩვენი მოვალეობაა ვიბრძოლოთ და გავიმარჯვოთ. ალბათ ყველას გახსოვთ 2 წლის წინ საფრანგეთის დედაქალაქ პარიზში მიმდინარე რადიკალური საპროტესტო დემონსტრაციები სოციალური და ეკონომიკური პრობლემების თაობაზე, რომელსაც ჩვენ ყვითელი ჟილეტების მოძრაობის სახელით ვიცნობთ. პარიზი ცნობილია ისტორიული ქარტეხილებით და აქ წარმოქმნილი პოლიტიკური ტენდენციების მასშტაბურობით. იქნებოდა ეს 1968 წლის გამოსვლები, ან თუნდაც 1789 წლის საფრანგეთის დიდი რევოლუცია. თუმცა პარიზს ახსოვს კიდევ ერთი რევოლუციური რადიკალიზმი მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში. ეს პარიზის კომუნა. 1870 წლის საფრანგეთ-პრუსიის ომის დროს პარიზის დაცვა ეროვნულ გვარდიას დაევალა, რომლის უმეტესობა ქალაქის მშრომელთა უბნებში იყო განლაგებული და მათ რადიკალურ პოლიტიკურ იდეებს იზიარებდა. გვარდია ხშირად უგულებელყოფდა საფრანგეთის მთავრობის ბრძანებებს, არ ატარებდა სამხედრო უნიფორმას და ოფიცრებსაც კი თავად ირჩევდა. ომში საფრანგეთის დამარცხებისა და პარიზის უბრძოლველად კაპიტულაციის შემდეგ, რომელიც ეროვნული გვარდიისთვის კატეგორიულად მიუღებელი იყო, მან დაუმორჩილებლობა გამოუცხადა ქვეყნის რეგულარულ არმიას. 1871 წლის 18 მარტს გვარდიამ რეგულარული არმიის ორი გენერალი, კლოდ მარტინ ლეკომი და ჟაკ ლეონარდ კლემენტი მოკლა. არმია ქალაქის შემოგარენში განდევნა და პარიზის კომუნა დააარსა. სამხედროების, სოციალისტების, ანარქისტების, ფემინისტებისა და სხვა რევოლუციონერების ერთობამ ქალაქის თავზე საფრანგეთის სამფეროვანი დროშის ნაცვლად წითელი დროშა აღმართა. ოცდაექვს მარტს ქალაქის მოსახლეობამ მუნიციპალური საბჭო აირჩია, სადაც შედიოდნენ მუშები პირველი ინტერნაციონალიდან, პრუდონისტები და ბლანკისტები. 30 მარტს კომუნამ გააუქმა რეგულარულ არმიაში გაწვევა. ეროვნული გვარდია გახდა პარიზის ერთადერთი მცველი, სადაც ნებისმიერ ადამიანს, რომელსაც იარაღის ტარების უნარი ჰქონდა, მასში ჩაწერა შეეძლო. კომუნამ ქირით მცხოვრებლებს ჩამოაწერა წინა ხუთი თვის ქირის გადასახადიც. 1 აპრილს კომუნამ მისი წევრებისთვის ხელფასის ზედა ზღვარი 6000 ფრანგი დააწესა. 2 აპრილს კომუნამ სახელმწიფოსა და რელიგიის გაყოფის შესახებ გამოაცხადა. ქალაქმა შეწყვიტა საეკლესიო პირებისთვის თანხების გაცემა, ხოლო ეკლესიის საკუთრება ქალაქის საკუთრებად გამოცხადდა. რელიგია ადამიანის ინდივიდუალურ სფეროს გადაიქცა. 6 აპრილს გვარდიის 127 ბატალიონმა გილიოტინა გამოიტანა და ის სახალხო ზეიმის ფონზე საჯაროდ დაწვეს. 8 აპრილს კომუნამ აკრძალა სკოლებში რელიგიური სიმბოლიკების გამოყენება და ლოცვა. 12 აპრილს კომუნამ გადაწყვიტა, რომ ვენდომის სვეტზე აღმართული ნაპოლეონ ბონაპარტის ქანდაკება ჩამოებდოთ, როგორც შოვინიზმისა და ეროვნული სიძულვილის სიმბოლო. 16 აპრილს კომუნამ 3 წლით გადადო ვალის დაბრუნების აღსრულება და მასზე პროცენტები გააუქმა. ამავე დღეს გადაწყდა დახურული ქარხნების აღდგენა, რომელთა მართველობა დათხოვნილ მშრომელთა კოოპერატივებს ჩაბარდებოდა. 20 აპრილს კომუნის გადაწყვეტილებით გაუქმდა მცხობელთა ღამით მუშაობა. 30 აპრილს დაიხურა ლომბარდები. 5 მაისს კომუნამ გადაწყვიტა ლუი მე-16-ისა და მარია ანტუანეტას რეაბილიტაციისთვის აგებული პარიზის მიტოვების სამლოცველო დანგრეულიყო, თუმცა გადაწყვეტილება არ აღსრულებულა. 16 მაისს კომუნამ ვენდომის სვეტი დაამხო. პარიზის კომუნის ორთვიანი არსებობის განმავლობაში ის თითქმის არც ერთი დღე არ ყოფილა საფრთხის გარეშე. ჯერ კიდევ 2 აპრილს საფრანგეთის მთავრობის ხელმძღვანელმა ადოლფ დიერსმა პრუსიის ლიდერის ოტო ფონ ბისმარკის ნებართვა აიღო, რომ საფრანგეთის რეგულარულ არმიას პარიზის კომუნა დაემხო. 5 მილიარდი ფრანკის სანაცვლოდ ტიერმა ბისმარკისგან ეს ნებართვა მიიღო. პარიზი შემდეგი თვენახევრის განმავლობაში ფრანგული არმიის ალყაში მოექცა და ის პერმანენტულად იბომბებოდა. არმია ქალაქში 21 მაისს შევიდა. იგი ერთი კვირის განმავლობაში ჟლეტდა ქალაქის მშრომელებს და ნებისმიერ მოსახლეს, რომელიც მას ქუჩაში გადაეყრებოდა. 30000-მდე კომუნარი სიკვდილით დასაჯეს, 40000-მდე დააპატიმრეს, ხოლო 7000 იძულებით გადაასახლეს. ამ მოვლენებს სისხლიანი კვირა ეწოდა. 1897 წელს მაშინდელმა გავლენიანმა ფრანგულმა გამოცემამ La Revue Blanche-მა დაიწყო ერთგვარი პარიზის კომუნის გამოძიება, რის ფარგლებშიც ის ცნობილ ფრანგ მოღვაწეებს გამოკითხავდა. მათ შორის იყო ინტერვიუ მწერალ და პოლიტიკოს ანრი როშფორთან, რომელიც პარიზის კომუნაში იღებდა მონაწილეობას. რას ფიქრობთ კომუნის შესახებ?
როდესაც იმპერია დაემხო, ჩვენ ველოდით, რომ რესპუბლიკა შეიქმნებოდა. მაგრამ როდესაც უფრო კონსერვატიული და კლერიკალური სახალხო ანსამბლეა მივიღეთ, ჩვენ ავჯანყდით. პარიზელებს მეტის მოთმენა აღარ შეეძლოთ. კომუნა იყო მოტყუებული და ზურგშექცეული რესპუბლიკური სენტიმენტების აფეთქება. Ეს თავად ტიერსმაც აღიარა, რომ პარიზული ამბოხი იყო იმედგაცრუებული პატრიოტიზმის ბრაზი. Თავრობები არასოდეს იცვლებიან, ისინი ყოველთვის განაგრძობენ მართულთა მოტყუებას. Და კომუნის შესახებ თქვენი აზრი? Მარტივად რომ გითხრათ, კომუნა იყო ყველაზე პატიოსანი ხელისუფლება საფრანგეთში მეფე ფარამონდის შემდეგ. Მართველები დღიურად 5 ფრანკს იღებდნენ. Როცა ისინი გაასახლეს, მეც მათთან ერთად ვიყავი და მათ ერთი სუც კი არეგდოთ ჯიბეში. Მაგრამ ამ პატიოსან ადამიანებს შეეძლოთ კი ხელისუფლების გაწყოლა? გააჩნია, კომუნაში იყვნენ ზომიერები და ექსტრემისტები. უმეტესწილად დისკუსიაში რადიკალთა მხარეს იყო სიმართლე. Როცა მოქმედებ, შეუძლებელია ნახევრად ჩაიდინო რაიმე. Რა სიტყვით ადმინისტრაციის შესახებ? მათ შესახებ ცოტანამ ვიცი. Რა გავლენა ჰქონდა კომუნას? Უზარმაზარი. ვერსალის რეგულარული არმიის მიერ განხორციელებულმა ჟლეტამ სამუდამოდ მოახდინა ბურჟუაზიის დისკრედიტაცია, ხოლო კომუნამ რესპუბლიკა გადაარჩინა. Პარიზის კომუნას ისტორია არაერთგვაროვნად აფასებს. მსგავსი ამბივალენტური დამოკიდებულება იყო კომუნის შემდგომ ფრანგულ საზოგადოებაშიც. Მას ღიად გმობდნენ ცნობილი მწერლები გუსტავ ფლობერი და ემილ ზოლა, მაგრამ ასევე ღიად მხარს უჭერდნენ ვიქტორ ჰიუგო, პოლ ვერლენი და არტურ რემბო. პარიზის კომუნის წევრისა და ეროვნული გვარდიის გენერლისთვის ანტუან ბრუნელისთვის 1871 წლის 18 მარტის რევოლუციას ბიძგი სახალხო პატრიოტულმა სენტიმენტებმა მისცა. კომუნის კიდევ ერთი წევრისთვის, ბენუა მალონისთვის, კომუნა იყო სოციალისტური წამოწყება. კომუნის პროკურორის მოადგილისთვის, გასტონ და კოსტასთვის, კომუნა საფრანგეთის პირველი რევოლუციის იაკობინური ტრადიციის გაგრძელებას წარმოადგენდა. ჟურნალისტისა და პოეტისთვის, მაქსიმ ვერმერშისთვის, კომუნა იყო უფრო დიდი რევოლუციის წინამორბედი მოვლენა. კომუნის ეროვნული გვარდიის ერთ-ერთი ბატალიონის ლიდერისთვის, მასენ მარანკურისთვის, პარიზის კომუნა იყო ბურჟუაზიის მიერ შრომელთათვის მოწყობილი ხაფანგი იმისთვის, რათა შემდგომში მათ მართველობა საფრთხე აღარ შექმნოდა. პარიზის კომუნა პირველ რიგში შრომელთა ფენის მიერ ძალაუფლების ჩაგდების პრეცედენტი იყო, რომელიც ღირსეულ, გმირულ, მაგრამ სათავეშივე განწირულ მოვლენას წარმოადგენდა. რადგან კომუნა იყო მართველობის ჭრელი პოლიფონია, სადაც არც ერთი აზრი არ ცდილობდა დომინაციას და მის კომუნაზე თავს მოხვევას. ყველაფერმა, რაც წინა 20 წლიანი მეორე იმპერიის ბონაპარტისტული დიქტატურის ქვეშ იყო დახშული, კომუნის არსებობისას ერთდროულად ამოხეთქა და იმ ორი თვის განმავლობაში ცდილობდა თავის დამკვიდრებას. იქნებოდნენ ესენი ნეოიაკობინელები, ბლანკისტები, კომუნისტები თუ სოციალისტები. თითოეული აზრი თანაბრად გამოითქმოდა გაზეთებსა და ქალაქში გავრცელებულ პროკლამაციების საშუალებით. ეს აზრთა სიმრავლე შეკრებილი იყო მხოლოდ იმ მიზნით, რომ დაემხოთ ნაპოლეონ მესამე და შეექმნათ რესპუბლიკა, ახალი საზოგადოება პარიზის კედლებში. თუმცა კომუნის სწორედ ამ ახასიათებელმა, აზრთა სიჭრელემ, შიდა შეუთანხმებლობამ და კანონშემოქმედების პროცესის პრიორიტეტულობამ ეგზისტენციალური საფრთხის, სამხედრო ალყის დროს საბოლოოდ მისი დამარცხება გამოიწვია. პარიზის კომუნა მისი რევოლუციური საყოველთაო საარჩევნო უფლებით, თანასწორობით, პრესის თავისუფლებით და მშრომელთა ფენის ძალაუფლებით მხოლოდ 72 დღე იარსება. თუმცა ის მომდევნო ეპოქებში მაინც იქცა და 150 წლის შემდეგაც რჩება სხვა ეგალიტარული მოძრაობების ერთ-ერთ მთავარ ინსპირაციად.